Sagamul și dobi sesari scurieri exact, zahalam web stamta gaza și uli gagat snupt. Tabom bili sahle bisam și obiero clinică biscole bida sabo și obare bi curieri și gupi mușa obscalog și tomir și romelic pacto briot bica stanaris gaz orabuli. Ucrainis cirdilo e titm de bare uzvele scalog și sa aero ieri și obișe de gadim și dobi animo calache bida i rupnat. Pe capatura și uli dat atoc ahidze mușa obene at guză ce mi colega ahla pirda pe reta și guert de babeca sahamam și dobis ravitare bada cu tata at guză da ras oeba mosahla oba. De câmpion trebuie să joace nuart, jito mirșim, tădăpirulat gătu într-o mesaris calaki, evident asormat 10 kilometri de așorbit, da, acătaris salian activuri, tădăschme bi bolo ramdeni metrizgan malubeshi, da, eș xdeba dresat. Câmpion trebuie să joace nuart, am calaki sotstă mehute scoli sezoși, romelit dres dilit, da, axlobit, adgilobri vidroit, rvasat, dai bomba, gan xorcil, da, sarak et oierishi, bombdam șeni din dart, esrogur. Adgilobrivă bihobia. Savaraudot, vidre mohteboda. Es apet keba, malam de gaismak, kangashi signalis hmada, savednirot, adamia lebma, machorisim, halhmavins, am scola și mușaops, muastres rom, daet obina, circeda, ceasul lipmenu s-a putosat sau și tunca, nu hedau, tramdgomareuba. Acă tlianet ganet gurebuli aris infrastructura, ac hazgasa smelia romes aris samo kalako obiecti, nu metis tkma arts ghirs, es aris ubraot skola, sadet bavshebi iqeben ganatlebas da araperi aqs saerto strategiul an samkhedro obiectitan bunebrivia, tumca ak aris erti versia imastan dakavshirebit rom gverdit mdebareobs administratsiuli shenoba, didi albatobit aris aseti mosazreba khalkshi rom samizne iqo administratsiuli shenoba, tumca Pact iarom, tăudescma ganxorțel de amșen trebuiași școala zedă zălian didiac zareli, xedau trandgomare oba, cealți de pânjrebi, axla adgilobrivă bicițilo benrom, camuit anon amșen obidan israt gădarcea, școlis merxebi magalitat. Aruți să școlo inventari, să tămășoie biaruți nebismieri amrat gădarcea, da, tumța im cola prizgar de arom, macaris didi zareli bune brivia, zălian emoțiuri aris im adamian nebistui suvinț act schaurops, am cola pris ureba. Ce în tot ahnist în vesa ubret, ma ce oris, scolis most aules romelic cu eubne vodaro, ma iac meore sartuze, mi si sa clasa o tahiho, da ahla sa erto da gararis. Vesa ubret, uprosi asa ki sa da mia nebs romlebic act aulobdne, scola da am taure, sa ahla mati și lebic aulobenda, ahla ureben, aiam tragedias, rad sa ahla hteba. Sabedniero, ta kararian, gardat slulebi da dașa ubulebi, tumca, ეს ყველგან ასე არ ხდება. Ჩვენ ვიდრე აქ მოვიდოდით, ვიყავით ერთ-ერთ დასახლებულ პუნქტში, რომელიც დაიბომბა, სადაც განადგურდა საცხოვრებელი სახლები და სადაც არის მსხვერპლი. Სამი ადამიანი გარდაცვლილი, არიან დაშავებულებიც და აქ საგულისხმოა კიდევ ერთი დეტალი, რომ ეს ყველაფერი ხდებოდა იქ, სადაც განთავსებული არის საავადმყოფოს შენობა და პლუს სამშობიაროს შენობა. Ჩვენ გავესაუბრეთ იქ ადამიანებს, მოგვიწია ამ მომენტში, რომ ვიდრე ინტერვიუებს ჩავწერდით. Ასევე განგაში სიგნალი გაისმა და იყო დაბომბვის საფრთხე, მოგვიწია გადანაცვლება, მათ შორის იმავე საავადმყოფო შენობაში, სადაც ადამიანები ახლა თავს აფარებენ და იქაც გავესაუბრეთ ადამიანებს, მათაც ვინც შეესწრო დაბომბვის პროცესს. ასევე თქვენ მოისმენთ ინტერვიუებს მაგალითად იმ სახლის მფლობელის, რომელსაც ახლა საცხოვრებელი ფაქტობრივად აღარ აქვს დაბომბვის შემდეგ. Თავს მიწის ქვეშ დერეფნებს ვაფარებთ, რადგან გარეთ განგაშის ხმა კიდევ რამდენი საათი მოგვიწევს, აქ ყოფნა არავინ იცის. Აი ასე ვართ უკვე რამდენი ხანია და არ ვიცით რა იქნება. Наши, ჩვენი სახლები განადგურდა და ვისგან? რუსებისგან, რომელიც ჩვენი მოძმეერი იყო და აგრესორმა პუტინმა რა გააკეთა? ჩვენი დაპყრობა მოინდომა. Უნდა რომ რუსული ჩექმის ქვეშ მოგვაქციოს. Უნდა რომ აღარ ვიარსებოთ. Რაც მე ვნახე, 29 წლის ქალი და ორი მამაკაცი იმსხვერპლა რუსულმა ბომბებმა. Ასევე სკოლაც დაბომბეს. Ოთეთა ბოლნიცა. Აქ იყო საავადმყოფო და სამშობიარო სახლი და ესენიც კი დაბომბეს. Ჩვენ ყველანი აქ ვართ და სიკვდილისაც არ გვეშინია. ვეხმარებით სამხედროებს, რადგან ეს ჩვენი მიწა და არაფრის გვეშინია. Ai, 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 ai.
Როგორც ხედავთ, ამ ქალაქში ჟიტომირში არის საკმაოდ რთული ვითარება, იბომბება სამოქალაქო ობიექტები, იბომბება საცხოვრებელი სახლები, არის მსხვერპლი და ეს არ ხდება მხოლოდ დღეს. Მას შემდეგ რაც რუსეთის დარტყმები დაიწყო უკრაინის ტერიტორიაზე, განსაკუთრებით არის აქცენტი კიევის გარშემო. ბუნებრივია, იქიდან გამომდინარე, რომ ეს ქალაქი არის კიევთან ახლოს 140 კილომეტრში, აქვს სტრატეგიული დანიშნულება. საუბარია იმაზე, რომ რუსი სამხედროები ამ შემთხვევაში ცდილობენ ერთგვარი ალყა გაუკეთონ კიევს და ამიტომაც ეს ქალაქი არის სტრატეგიული დანიშნულების. თუმცა აქ ჩვენ უსმენთ ადამიანებს, ვესაუბრებით მათ და მათი განწყობა უნდა ითქვას, რომ არის ძალიან ამაღლებული. ისინი ამბობენ, რომ ოჯახის წევრები, ქალები, ბავშვები გაგზავნეს უკვე შედარებით უსაფრთხო ადგილას, გაიყვანეს ქვეყნის დასავლეთ ნაწილში, მაგალითად ლვოვის მიმართულებით, ან გაიყვანეს ქვეყნის გარეთ და თავად დაბრუნდნენ აქ. დაბრუნდნენ იმისთვის, რომ თუ არ იციან იარაღის სროლა, ისწავლონ, გაიარონ შესაბამისი მომზადება და ჩაერთონ ნებისმიერი სახით, როგორც თავდაცვის მიმართულებით, ასევე სხვადასხვა სამუშაოებში. აქ ახლა აღდგენითი სამუშაოები მიმდინარეობს. ყველა ეს ადამიანი, ვინც ახლა აქ არის მოხალისე და ისინი საკუთარი ნებით ბუნებრივია ჩართულები არიან აი ამ გაწმენდით სამუშაოებში. იგივე სიტუაცია ვნახეთ ჩვენ დასახლებულ პუნქტში, რომელიც ვიმყოფებოდით, რომელიც ასევე დაიბომბა. იქაც მიდიოდა გაწმენდითი სამუშაოები და რამდენადაც ეს შესაძლებელია, ხალხი ცდილობს, რომ ერთის მხრივ რა დაალაგოს სიტუაცია მათ გარშემო, იქ სადაც დაიბომბა, და მეორეს მხრივ გაამხნეონ ერთმანეთს. საუბარი ზედმეტია იმაზე, რაც ეხება ყურადღებას, რაც ეხება კონტროლს. ჩვენ გავდივართ აქ არაერთ გამშვებ პუნქტს, სადაც დეტალურად ხდება ჩვენი მონაცემების შესწავლა და გარდა ამისა ყველა მოქალაქე ინტერესდება, ვინ ვართ ჩვენ, ვინ არის ნებისმიერი ადამიანი, ვინც ქუჩაში გადაადგილდება და არიან თუ არა ისინი რაიმე საფრთხის მატარებელი. აქვე უნდა ითქვას, რომ ძალიან ხშირი არის ჟიტომირში, ამ ქალაქში, მოროდიორობის ფაქტები. სწორედ ამიტომ მიღებული არის გადაწყვეტილება, გაცემულია ბრძანება იმასთან დაკავშირებით, რომ არათუ დააკავებენ მათ, ვინც შეეცდება, რომ აი ამ მოროდიორობას მიჰყოს ხელი, არამედ გაცემულია პირდაპირ სროლის და მათი ლიკვიდაციის. რუსთავი ორჩება უკრაინაში, ჩვენ მუშაობთ ამ შემთხვევაში ჟიტომირში და დაელოდეთ 9 საათზე ვრცელ რეპორტერს უკრაინის დედაქალაქთან ახლოს მდებარე ქალაქიდან. მადლობა ბექას. ბექა პატურაშვილი და ტატო კახიძე მუშაობენ ჟიტომირში. როგორც ჩემი კოლეგისგან მოისმინეთ, ვრცელ რეპორტაჟს ნახავთ კურიერში 9 საათზე. უკრაინის მოვლენების ფონზე ნატოში თანხმდებიან, რომ უნდა გაძლიერდეს საქართველოს მხარდაჭერა. როგორც ალიანსის გენერალურმა მდივანმა განაცხადა, კრემლის ამბიცია საკუთარი გავლენები გააფართოვოს და ჩამოართოს ქვეყნებს უფლება აირჩიონ საკუთარი გზა. ამის პასუხად ნატომ უფრო მეტი რომ უნდა გააკეთოს, ეს იენს სტოლტენბერგმა კიდევ ერთხელ გაიმეორა. განცხადება გაკეთდა ნატოს საგანგებო მინისტერიალის შემდეგ, ბრიფინგის დასრულებისთანავე ნატო შტაბიდან გემმდივანმა გადაინაცვლა ევროკავშირის საბჭოში, სადაც ასევე საგანგებო შეხვედრა იმართება. სხდომას დაესწრებიან შტატების სახელმწიფო მდივანი, ასევე ბრიტანეთის და კანადის საგარეო საქმეთა მინისტრები. თამარ ნუცუბიძე გვიერთდება ბრიუსელიდან ახლა მეტი ინფორმაციით. თამარ, უკვე დაიწყო თუ არა საგანგებო შეხვედრა და რამოდი მოლოდინია ახლა უკვე ევროკავშირის საბჭოში? შეხვედრა დაახლოებით 9 საათში დაიწყება და სწორედ აქ მოდიან ახლა საგარეო საქმეთა მინისტრები. სულ ცოტა ხნის წინ საბჭოში მოვიდა სახელმწიფო მდივანი ენტონი ბლინკენი, რომელსაც დახვდა საბჭოს პრეზიდენტი შარლს მიშელი და ისინი ერთად შევიდნენ დახურულ შეხვედრაზე. როგორც თქვით, ნატოში დასრულდა მინისტერიალი, სადაც უკვე პრეს ბრიფინგზე იენს სტოლტენბერგმა აღნიშნა ის, რომ ნატო ვერ იბრძოლებს და ვერ ჩაერთვება ომში, რადგანაც უკრაინა არ არის ალიანსის წევრი ქვეყანა, თუმცა ნატო ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ დაეხმაროს ქვეყანას, კონკრეტულად კი აწვდის ლეტალურ შეიარაღებას, ასევე თავდაცვით შეიარაღებას და ფინანსებითაც ეხმარება უკრაინას. თავის სიტყვაშივე იენს სტოლტენბერგმა ასევე ისაუბრა საქართველოზე და ბოსნია ჰერცეგოვინაზე და მან თქვა, რომ ახლა ამ ვითარებაში ამ ქვეყნებთან უფრო მჭიდრო თანამშრომლობა უნდა ქონდეს ალიანსს.
Ჩვენ სახეზე გვაქვს უკრაინის დაპყრობა, რასაც ნატო და სრულიად მსოფლიო ეწინააღმდეგება. Ეს არის ყველაზე მძიმე სამხედრო თავდასხმა ევროპაში 10 წლეულების განმავლობაში. Ჩვენ ველოდებით უარეს შედეგს, უფრო მეტ სიკვდილს, ტანჯვას და განადგურებას. Რუსული შეერაღებული ძალები აღჭურვილია მძიმე სამხედრო ტექნიკით და აგრძელებენ თავდასხმას. დღევანდელ შეხვედრაზე უკრაინის საგარეო საქმეთა მინისტრმა მიმართა ნატოს. Მოკავშირეებმა გამოხატეს სოლიდარობა და ღრმა პატივისცემა უკრაინელი ხალხის თავდადების და სიმამაცის გამო. Ჩვენ მოვითხოვთ პუტინისგან შეწყვიტოს ომი მყისიერად და გამოიყვანოს ჯარები უპირობოდ. Ჩვენ გავაძლიერებთ თავდაცვის მიმართულებას ხმელეთზე, ჰაერში და წყალში. ნატო არ ეძებს და არ ცდილობს წამოიწყოს ომი რუსეთთან. კრემლის ამბიციაა საკუთარი გავლენის გაფართოება და ჩამოართვას ქვეყნებს უფლება აირჩიონ თავიანთი გზა. ჩვენთვის მნიშვნელოვანია ჩვენი პარტნიორების მხარდაჭერა, მათ შორის საქართველოსი და ბოსნია-ჰერცეგოვინასი. ნატომ უზრუნველყო მხარდაჭერა საქართველოსა და ბოსნია-ჰერცეგოვინასთვის და სხვა პარტნიორებისთვის მრავალი წლის განმავლობაში. Ჩვენ მუშაობთ შესაძლებლობების ზრდის გზით. Ჩვენ გავაძლიერეთ თავდაცვის ინსტრუმენტები, გვაქვს საწვრთნელი ცენტრები საქართველოში. Ინტენსიურად ტარდება წვრთნები და ვეხმარებით ჩვენს პარტნიორებს და ჩვენ საბოლოო გადაწყვეტილება არ მიგვიღია, მაგრამ შევთანხმდით, რომ უფრო მეტის გაკეთებაა საჭირო, რომ დავუჭიროთ მხარი ამ ქვეყნებს. მნიშვნელოვანია გავაძლიეროთ თავდაცვის მიმართულება ამ ქვეყნებში. გავატაროთ რეფორმები და ჩავატაროთ უფრო მეტი წვრთნა და გავაძლიეროთ ამ ქვეყნების მხარდაჭერა. საქართველოზე საუბარს იენს სტოლტენბერგი კიდევ ორჯერ დაუბრუნდა. Მან გაიხსენა 2008 წლის ომი და თქვა, რომ საქართველო, მოლდოვა და ბოსნია-ჰერცეგოვინა სხვადასხვა ქვეყნებია, თუმცა მათ ერთი საერთო გამოწვევა აერთიანებდა. ეს გამოწვევა, რა თქმა უნდა, არის რუსეთი და აი ამ ვითარებაში საჭირო არის მეტი კომუნიკაცია, მეტი თანამშრომლობა და მეტი დახმარება ამ ქვეყნების. საქართველო, მოლდოვა და ბოსნია-ჰერცეგოვინა არიან განსხვავებული სახელმწიფოები, შესაბამისად განსხვავდება მათი რისკები და გამოწვევები. საერთო კი აქვთ ის, რომ რუსეთმა სცადა მათი ძალების გამოცდა, რათა დაეშინებინა ისინი ნაწილობრივ შიდა პოლიტიკურ პროცესებში ჩარევით ან სამხედრო ძალებით შეჭრით. რუსეთი შეიჭრა საქართველოში, რუსული ჯარები ამ დრომდე რეალურ კონტროლს ახორციელებდნენ მათ ნაწილებში, აფხაზეთსა და სამხრეთ ოსეთში. მოლდოვაში, დნესტრისპირეთშიც რუსული ჯარები დგანან. ბოსნია-ჰერცეგოვინაში კი თვალს ვადევნებთ არასტაბილურ და მყიფე სიტუაციას, რომელიც სერიოზულ გამოწვევებს უქმნის ამ სახელმწიფოს ერთიანობას. ასე რომ რუსეთის მხრიდან უკრაინაში შეჭრამდეც კი ეს ქვეყნები მოსკოვიდან განიცდიდნენ სერიოზულ გამოწვევებს, მაგრამ ახლა რისკები გაიზარდა და სწორედ ამიტომ გვჭირდება მათთვის მხარდაჭერის გაზრდა. ნატოში კი სერიოზული დისკუსიები იმაზე, თუ რა შეგვიძლია გავაკეთოთ მათ გასაძლიერებლად რუსული საფრთხის წინაშე. Diplomatებს ონლაინ სიტყვით მიმართა უკრაინის საგარეო საქმეთა მინისტრმა დმიტრო კულებას. გამოსვლა იყო საკმაოდ ემოციური. დაგვეხმარეთ, ითხოვს პირველი დიპლომატი და ამბობს, რომ დახმარება საჭიროა ახლა, თორე იქნება გვიან და პასუხისმგებლობა იქნება შემდეგ დასავლეთზე. Thank you for everything you've done, but this is the war. Მადლობა ყველაფრისთვის, რაც გააკეთეთ, თუმცა მინდა გითხრათ, რომ ეს ომია, ამიტომ ომში ყველაფერი უნდა გააკეთდეს იქამდე, სანამ მიზანს არ მივაღწევთ. ჩვენ ყველა ევროპის უსაფრთხოებისთვის და კეთილდღეობისთვის ვიბრძვით. რუსეთი ცდილობს უკრაინას სირიად აქციოს, ტაქტიკაც, რომელსაც ისინი იყენებენ, იგივეა. არ უნდა მივცეთ უფლება მათ შექმნან ახალი სირია ევროპაში. ჩვენ ვართ მზად ბრძოლისთვის და ვიბრძვით, მაგრამ დაგვეხმარეთ. თუ არ დაგვეხმარებით, მოგიწევთ აიღოთ პასუხისმგებლობა უკრაინელების სიცოცხლეზე, რომლებიც კვდებიან რუს სიმფრინავების ბომბებისგან. ბოლო 8 დღის განმავლობაში ვიღებდით თქვენგან გზავნილებს. მირეკავდით და მეუბნებოდით: დმიტრო, ჩემმა მთავრობამ გადაწყვიტა იარაღი მოგაწოდოთ. იქნება ეს ტყვიაწამალი, ანტისარაკეტო თუ სხვა. ვიმედოვნებთ, ჯერ კიდევ არ არის გვიანი. ეს ომი გაღრმავდება, როცა შესაბამისი მომენტი დადგება. თქვენ მოგინდებათ მოგცეთ ნებისმიერი რამ იმისთვის, რათა პუტინი შევაჩეროთ, რომ თავს არ დაესხას ევროპას. რომ შევაჩეროთ პუტინი არ აქციოს ევროპა ღამის кошმარად. ვიმედოვნებ, რომ შემდეგ ძალიან გვიანი არ იქნება. დმიტრო კულებას ასეთივე ონლაინ ჩართვა ექნება აქაც საბჭოში. ბრექზიტის მერე, აი ამგვარ შეხვედრაზე პირველად იღებს მონაწილეობას ბრიტანეთის საგარეო უწყების ხელმძღვანელი. აქ იქნება საგარეო საქმეთა მინისტრი. კანადიდან ცოტა ხანში მოვა ნატოს გენერალური მდივანი იენს სტოლტენბერგი. ველოდებით, როდის დაიწყება შეხვედრა, რის შემდეგაც უკვე განცხადებები გაკეთდება დასასრულს და ასევე ბრიფინგი ექნება ევროკომისარ ჟოზეფ ბორელისაც. Მადლობა, თამარ ნუცუბიძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში ბრიუსელიდან.
Rusia ocupanta bismergan horcela boli tavdas cum ambișe de gad Ucraina și odzdarva bavșu garda e cola samut zdaut hiki daicra, informația Zelenski sa aparate orcelaps. Cu agnis maștabit ce tacă bebi grzal de bat, sotah nisi napet ke bishma gaisma kalak energo darșe, amișe sa hab informația Ucrainului media orcelaps, hoadet alebi Andrei Satuș Gerki de vzust de bat. Atomur electrosad gurze ieri și rusul marmiam guiagamit mitane și de gad Europis palaze dit sad gurze cecligacita tumca hanzris liquidația mainz muherhta. Sad guri ahla rusa bishelșia. Mariam Șanșeașului guertu de bat Ucrainis bolut snobubit Mariam. Homer dazusta bula informația pe care vișe sa habrom lischmat kalak energodarși gaisma dahlobit ertisatisce. Sul sotah nisin apet că bisma gaisma kalak energo dar și esis kalak iesa de Europa și oleze didi birtfuli electrosadguri. De bareops vinaiden ahla isaris ocupante bishel și de ocupire bulia ucranul hares am drois twis ucir simiskva tu realura dram mohta. Sul sotah nisin gushindeli mula parakebe bistet alebze media sau slat isaubres. Ucranul delegații sa armamat genleb mara de steputat ma David Arahamiam da ucrainist havda tu sutra bishel zvanelma. Mat Ganac Hades Isrom, Ahla Moskovtan, Shetahmebis Mihtseva, Gajirdeba. Ჩვენ გვესმის თუ რა არის მოტივები ამ მოლაპარაკების და ეს ჩვენი უპირატესობა. ეხლა მთავარია განსაზღვროთ რა მიმართულებით წავა ეს მოლაპარაკებები. Რუსეთის პოზიცია რთულია. რბილი რომ ყოფილიყო მაშინ ბუნებრივია არ შეეხებოდნენ უკრაინას და არ შემოიჭრებოდნენ. დასავლეთთან ძლიერდება მოლაპარაკებები და მათგან გვაქვს დიდი მხარდაჭერა. პრეზიდენტი ზელენსკი გააგრძელებს ქვეყნის დაცვას. ჩართულები ვართ ამ პროცესში. ეს საკმაოდ კომპლექსური პროცედურაა. Ucrainis kalakhebshi kva umzimesi vitareba ismis apetkebebisa da srolis khma okupantebi uteven kalak Nikolaevsats. Sul sotakhnisin gavtselda informatsiats rom rusi samkhedroebi tavs daeskhnen ert-ert skolas da ik direktori chatskhiles. Ucraina și situația control se ecuemdebareba. Mteri kulav akhortsielebs Ierishebs Kievis mimartulebit. Intensiuri avia Ierishebis samiznia Kharkovits. Samkhedro dzalebi tavis mkhriv tsinaagmdegobas uceben mters. Mat rezervistebis da logistikis shevsebis shemdeg ganagzdes tavdaskhmebi. Mat tsarmatebas miaghtsies energo darshi da daamqares kontroli Zaporozhyes atomur elektrosadgurze. Tsin tsavidnen khalak Voznesenskis makhloblat. Ik chvenma jarebma gaacheres da brzolebi mimdinareobs. Kidev erti ხელის წერტილი არის ქალაქ კიევის ჩრდილო-დასავლეთით. Ახლა იქაც ბრძოლებია. სახმელეთო ნაწილი, ავიაცია, არტილერია, ყველაფერი ჩართულია. Am ვითარებაში დიპლომატიური ძალისხმევის შედეგი ჯერ არსად ჩანს. Ახლა ყველა იმის მოლოდინშია, რომ გაიმართოს მოლაპარაკებათა მესამე რაუნდი, სავარაუდოდ ის უახლოეს პერიოდში უნდა დაიწყოს. Მადლობა, ეს მარიამ შანშიაშვილი იყო. Ucrainis prezidenti ki dasavletis sagan saharo sirtsis daketvas itkhovs da evropel liderebs birtuli katastrofis shesakheba aptkhilebs. Volodymyr Zelenski msoplios Chernobylis katastrofes shekhsena da tkva rom dges gatsilebi damangreveli saptkhis tsinashe vart. Ჩვენ ვიბრძვით ძლიერ იმ მტრის წინააღმდეგ, რომელიც აღგვემატება რიცხობრივად, ტექნიკით, თუმცა ათასი სინათლის წლით შორს არიან ნორმალური ადამიანებისგან, რომელთაც ღირსება აქვთ. Უკრაინელებო, ჩვენ გადავურჩით ღამეს, რომელსაც შეეძლო უკრაინისა და ევროპის ისტორია შეეჩერებინა. Რუსეთის ჯარი თავს დაესხა ევროპაში ყველაზე დიდ ატომურ ელექტროსადგურს. Მხოლოდ ეს სადგური უდრის ექვს ჩერნობილს. Რუსმა ტანკებმა იცოდნენ, რას ბომბავდნენ. Რუსო ხალხო, მინდა მოგმართოთ. Nu tu ești შესაძლებელია. Თქვენ უნდა უთხრათ თქვენს ხელისუფლებას, გამოხვიდეთ ქუჩაში და თქვათ, რომ ქსურთ ცხოვრება დედამიწაზე, რადიოაქტიური დაბინძურების გარეშე. Აუცილებელია, რომ ბირთვული ტერორისტის სახელმწიფოს წინააღმდეგ სანქციები დაუყოვნებლივ გამკაცრდეს. Ცა უკრაინის თავზე აუცილებლად და სასწრაფოდ უნდა დაიხუროს, რადგან ატომურ ობიექტებზე რუსეთის სარაკეტო თავდასხმებს მხოლოდ ეს შეაფერხებს. Kairos ადამიანის უფლებათა საბჭომ ხმათა უმრავლესობით დაუჭერა მხარი რეზოლუციას, რომელიც ითვალისწინებს დამოუკიდებელი კომისიის შექმნას უკრაინაში ადამიანის უფლებების დარღვევების გამოსაძიებლად. Გადაწყვეტილებას უკრაინის პრეზიდენტი ტვიტერში შეხმაურება: მივესალმები Kairos ადამიანის უფლებათა საბჭოს მიერ საერთაშორისო კომისიის შექმნას, რომელიც გამოიძიებს რუსეთის სამხედრო დანაშაულებებს უკრაინელების წინააღმდეგ. Მტკიცებულებები იქნება დოკუმენტირებული საერთაშორისო სასამართლოებში გამოსაყენებლად. Რუსის სამხედრო დანაშაულებები შავებით დაიშჯებიან, აცხადებს ვოლოდიმირ ზელენსკი.
Hagi sa samartlom rusetis ucrainashi shechrisa da samkhedro danashauli sakmeze gamodzeba daiqo sakmis shesagab. Tavarma prokurorma isaubra Hagis tribunals rusetis danashaulebis gamodzebis tkhovnit. 39-ma sakhmtsipo matchoris sakartvelomats mimarta. Tavari prokuroris informatsiit pirveladi analizis shedegadats chans rom ukrainashi shesadzula chadanili iqos Hagi sa samartlos yurisdiktsiis kvesh moktsauli danashaulebi. Es gaxta saputzveli prokuroris gamodzeba mosamartleta nebartvis gareshe daiqo. Ჩვენ ყველამ ერთად უნდა ვთქვათ, რომ საზარელი მკვლელობების ადგილი, კაცობრიობის წინააღმდეგ ჩადენილი დანაშაულებების ადგილი არ არის. უკრაინაში ჯერ კიდევ 2014-2015 წლებში განაცხადეს, რომ იღებდნენ სასამართლოს იურისდიქციას. Რეალობა არაა სიტყვები, რეალობა ისაა, რაც ახლა ხდება. ჩვენი მოვალეობაა შეშინებული ქალების, ბავშვების, მოსახლეობის მიმართ ერთია, რომ ისინი კანონის ძალით უნდა დავიცოთ. Ეს საქმე უნდა გადაწყდეს ჰაგიდან უკვე პრაქტიკაში. Ჩემი ვალია ყველა მხარე გამოვიძიო. ყველა მხარე სამხედროებს, თავდაცვის ჯგუფებს აქვთ მოვალეობა, მოიქცნენ როგორც ეს გათვალისწინებული ადამიანის ფუნდამენტური პრინციპების შესაბამისად. ჩვენ როგორც საერთაშორისო სასამართლო და ოფისი, რომელსაც მე ხელმძღვანელობ ყველაფერს, გავაკეთებთ, რომ ნებისმიერი მხარე შესწავლილი იყოს დეტალურად. Ucraina și precedent o samhedro agresiv sponsor Vladimir Putin cinizms in arčunebs. Kremlis lideri stkmit ruseț arak sudi ganzrahovi mezoblebis mimart. Putin stkmit tu vinmes arsurs ruseț federația stan tanam shromloba Moskovi qovltvis muakherhebs tavi gartvas arsebul gamotsvelebs. Rața runda იყოს რთული, ჩვენ აუცილებლად გავაგრძელებთ განვითარებას, გავაძლიერებთ სატრანსპორტო და ლოჯისტიკურ ინფრასტრუქტურას მთელი ქვეყნის მასშტაბით. Ჩვენ ვასრულებთ ყველა ვალდებულებას და გავაგრძელებთ მათ შესრულებას. Ჩვენ სიტუაციის ესკალაციის ან ურთიერთობების გაუარესების საჭიროებას ვერ ვხედავთ. Ჩვენ მოქმედებთ რუსეთის წინააღმდეგ ზომიერი არამეგობრული ქმედებების საპასუხოდ. Მოუწოდებთ მეზობელ ქვეყნებს არ გაამძაფრონ და არ გააუარესონ ურთიერთობები რუსეთთან. Რუსეთს არ აქვს ცუდი განზრახვა მეზობლების მიმართ. Თუ ვინმეს არსურს რუსეთის ფედერაციასთან თანამშრომლობა, ჩვენ ყოველთვის მოახერხებთ თავი გავართვათ ჩვენს წინაშე არსებულ ამოცანებს. Გავიმარჯვებთ, რადგან ჩვენ შევიძენთ ახალ შესაძლებლობებს. Ქართული ოცნება ნაციონალურ მოძრაობას ომის კამპანიის წარმოებაში ადანაშაულებს. Მართველი გუნდი ასევე ოპონენტებს უკავშირებს რუსი ეროვნების მოქალაქეების დისკრიმინაციის ფაქტებს, როგორც ირაკლი კობახიძემ პარტიის ოფისში გამართულ ბრიფინგზე განაცხადა. Ეთნიკური ნიშნით ადამიანების დისკრიმინაცია არის გაუგონარი მოვლენა ცივილიზებული სამყაროსთვის, მან ამ მიმართულებით კანონის გამკაცრება დაანონსა. Ყველასთვის ნათელია, რომ საქართველოში მოქმედებს ომის პარტია, რომლის ერთადერთი მიზანია რამენერად საქართველოს ჩართოს სამხედრო კონფლიქტში. Სწორედ ამ მიზანს ემსახურება ფარული კამპანია, რომელიც სანქციებთან და მოხალისების გაგზავნასთან დაკავშირებით საქართველოს ხელისუფლების გადაწყვეტილებების წინააღმდეგ წარმოებს. საზოგადოებას კიდევ ერთხელ გვინდა შევახსენოთ, რომ სამხედრო კონფლიქტში საქართველოს ჩართვა, რაც სურს ომის პარტიას ნაციონალური მოძრაობის სახით, იქნება უმძიმესი შედეგების მომტანი ჩვენი ქვეყნისთვის და მოსახლეობისთვის. Შესაბამისად, ხელისუფლება გააკეთებს ყველაფერს, რათა ქვეყანას და ქართველ ხალხს ომი და მისი გამოუსწორებელი შედეგები აარიდოს. ომის პარტიის განზრახვის მორიგი გამოვლინება ახალი კამპანია, რომელიც მათ საქართველოში მყოფი რუსი ეროვნების მოქალაქეების წინააღმდეგ წამოიწყეს. განსაკუთრებით შემაშფოთებელია ის გარემოება, რომ ამ კამპანიაში, რომელიც დისკრიმინაციისა და შოვინიზმის ძალზე უხეში გამოვლინებაა, ჩართული არიან ნაციონალურ მოძრაობასთან დაკავშირებული ეგრეთ წოდებული არასამთავრობო ორგანიზაციების, რომელთა ერთ-ერთი უმთავრესი მისია სწორედ რომ დისკრიმინაციის ყველა ფორმის აღკვეთა და ეთნიკური შუღლის გაღვივების პრევენცია უნდა იყოს. აქვე აღნიშნავთ, რომ წარმოებული კამპანია უხეშად არღვევს საქართველოს კონსტიტუციის მე-11 მუხლს, რომელიც ეთნიკური ნიშნით დისკრიმინაციას ყოველგვარი დათქმის გარეშე გრძელავს. Ucrainenii რუსეთის მიერ დაწყებულ ომს არავითარი გამართლება არ აქვს. Დამოუკიდებელი სახელმწიფო სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის ხელყოფა დაუშვებელია და ჩვენ ამ უმძიმეს აქტს კიდევ ერთხელ გმობთ. Თუმცა ამ ქმედებისთვის უდანაშაულო მოქალაქეების დასჯა ასევე სრულიად დაუშვებელი და კატეგორიულად მიუღებელია. Შეგახსენებთ, რომ ნაწილობრივ 2010 წელს, ხოლო სრულად 2012 წლის თებერვალში, რუსეთ საქართველოს ომის დასრულებიდან 3 წლის შემდეგ. Სწორედ ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლებამ შემოიღო რუსეთის მოქალაქეებისთვის უვიზო მიმოსვლის რეჟიმი. დღეს იგივე პოლიტიკური ძალა აგორებს კამპანიას საქართველოში რუსი ეროვნების მოქალაქეებისთვის დისკრიმინაციული შეზღუდვების შემოღების შესახებ. ეს ორმაგი სტანდარტიც ათლად მიანიშნებს, თუ რა რეალური განზრახვა დგას ამ კამპანიის უკან.
Trei scomare obi, sacartul aris, erta de tip, ca nasada samut zgabulia, amastabis, campania rusei runebis, mukalakebis, etnicuri nișnit discriminații, șesahab. Etnicuri nișnit adamenebis discriminația, aris kaugonari maulenat, civilizebuli, samgarostuis, angoari mitgomicuen, vergauhtebit, eurogaușeris, cebri. Carda amisa este arare scartului culturii naționale, șesaba amisa. Celze logicuri arom, discriminațiul campaniei autorebi, sorit isadamene biarian. Romlebis გამშალული არიან საერთო ზიზღით ქართული კულტურისა და ზოგადად ქართულობის მიმართ. Ამათი კამპანიის უკან კონკრეტული ანტისახელმწიფოებრივი მიზნები დგას. Საქართველოში რუსეთის მოქალაქეთა ეგრეთ წოდებულ მასობრივ შემოსვლას პარლამენტის თავმჯდომარეც უარყოფს და ინფორმაციის გავრცელებას ასევე დისკრედიტაციული კამპანიის ნაწილს უწოდებს. შალვა პაპუაშვილმა თემის შესახებ ჟურნალისტების კითხვებს უპასუხა. Aranei masovul și modinevastan, ce sacri au fost, pe la șeva scenetro. Rusetan, sahmeleto, sazval, ceaketili, ali, sau ce rusetis fridan, icitrom, larsis, sazval, gadmodis, holot, satvito, soholot, irti gadmodis, da, ali, sa se pot pe zominusla, da, trian, racehe, trian, tam monat sem sas, da, da, sa smahi, mačus, bușinico, calcoțul, da, am asta, da, ca și revitus tema, ca și lui sacetri, este gahot, erterti, națiili, dezinformațiuri, campanii sa, imistisom, solet, și potișe mă uite să-ți vadă bași, dar are cu sim și de, dar are cu și de. Საქართველოს ამერიკის ელჩი ერთიანობის მნიშვნელობაზე საუბრობს. კელი დეგნანის თქმით, ახლა პოლარიზაციის გვერდით გადადების დრო. Აქვე დიპლომატმა აღნიშნა, რომ საქართველოს მთავრობა მკაფიო იყო უკრაინისა და უკრაინელი ხალხის მიმართ მხარდაჭერის გამოხატვის კუთხით. Საქართველომ კაფიოდ გამოხატა პოზიცია მიმდინარე პროცესებზე, ასევე ჩვენ ვნახეთ ჰუმანიტარული დახმარება უკრაინაში მყოფებისთვის და მათთვის, ვინც ახლა აქ არის. თქვენმა ქვეყანამ ასევე მკაფიოდ დააფიქსირა პოზიცია ეუთოში, გაეროში და სხვა საერთაშორისო ორგანიზაციებში. Ახლა მნიშვნელოვანია ერთიანობა, გვერდზე უნდა გადავდოთ პოლარიზაცია. Ეს სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია როგორც საქართველოსთვის, ასევე რეგიონისთვის და ევროატლანტიკური საზოგადოებისთვის. Ვიცით, რომ ამერიკა მხარს უჭერს საქართველოს ევროატლანტიკურ მისწრაფებებს. Მე ვფიქრობ, რომ ახლა არის არაჩვეულებრივი შესაძლებლობა, რომ ამ მიმართულებით იყოს პროგრესი და ამისთვის უნდა განხორციელდეს რეფორმები, ის რეფორმები, რაზეც პოლიტიკური პარტიები შეთანხმდნენ და ევროატლანტიკური ინტეგრაციისთვის არის მნიშვნელოვანი. Აუცილებელია საზოგადოების ერთიანობა, პოლარიზაციის დაძლევა და ქვეყნის მომავალზე ზრუნვა. Ახლა ყველა ამ საკითხზე უნდა იმუშაოს. Მართალია, დიდ შრომას მოითხოვს, მაგრამ გუჯერა, რომ ქართველ ხალხს აქვს ამის შესაძლებლობა. Ucrainis contextul și Საქართველოს შესახებ მორიგი კომენტარი გააკეთა ესტონეთის ყოფილმა პრეზიდენტმა Tomas Hendrik Ilvesi Twitter-ზე წერს: „Რა მოხდება ქართველებმა, რომ გადაწყვიტონ, რომ ახლა კარგი დროა შეხედონ რუსების მიერ ოკუპირებულ მათ ტერიტორიებს?“ Ilvesis ამ კომენტარს შეფასებები მოყვა თბილისში. Ახლა როგორც არასდროს საჭირო არის ეროვნული უსაფრთხოების და ეროვნული უშიშროების საკითხებზე ქვეყნის შიგნით საქმიანი საუბარი და ჩვენ ამ ტიპის საუბარს ვერ ვხედავთ. Არ ვფიქრობ ახლა რომ საქართველოს რაღაც ეს არის მომენტუმი, როდესაც საქართველომ უნდა თავის რუსეთის მიერ ოკუპირებულ ტერიტორიების მიმართულებით რაიმე სამხედრო ან სხვა ტიპის მოქმედება უნდა გადადგეს. Მე არ ვფიქრობ რომ ახლა ამის დრო არის. Ეხლა არ არის კარგი დრო, ნამდვილად კარგი დრო იქნება მაშინ, როცა რუსეთი დამარცხდება, ავტომატურად მოუწევს რუსი ჯარს საქართველოს ტერიტორიების დატოვება. Რა უნდა გააკეთოს საქართველომ ამ პერიოდში? საქართველომ უნდა მოემზადოს მშვიდობისთვის და თავისუფლებისთვის ბრძოლისთვის, თუ ეს დაჩქება საჭირო. ჭეშმარიტი მეგობრის რჩევაა, რომ თუ ეხლა ომის დაწყებისკენ მოგვიწოდებს და თუ ასე უნდა გავიგოთ, თვითონ თუ განმარტავს სასგულისმობს, კარგი იქნება. Რუსეთს ძალიან ბევრი ქვეყნის ძალიან დიდი ბევრი ტერიტორია აქვს ოკუპირებული და კარგი იქნება იგივე რჩევით სხვებსაც თუ მიმართავს. Თუ ომის დაწყება სრულისხმობს, მართლა არ მეგონა რომ საქართველოში მყოფ ზოგიერთ ოპოზიციონერს ჩვენი მეგობრებიც შევარდებოდნენ ამ მოთხოვნაში. Ლიეტოვას პრემიერ-მინისტრის შეფასებით, უკრაინაში ფრენის აკრძალული ზონის შემოღებაზე ნატოს ადმი მოწოდებები უპასუხისმგებლოა. Საინფორმაციო სააგენტო როიტერის ინფორმაციით, განცხადება ინგრიდა შიმონიტემ პრესკონფერენციაზე გააკეთა. ლიეტოვას პრემიერ-მინისტრი თვლის, რომ მოწოდებები უკრაინის თავზე ფრენის აკრძალული ზონის შემოღების შესახებ უპასუხისმგებლოა და ამან შეიძლება სამხედრო ალიანსი რუსეთთან პირდაპირ კონფლიქტში შეიყვანოს.
Ucraina și prenis acrzalului zonii și mohebaze NATO s-a admimot o debebi upasuhism gebloa. Aman șeid zleba samhedru alianse ruse tan pir da pir conflict și șeid vanos minda avnișnorom beuristui prenis acrzalului zona. Iseti porma arăt zgamut schadabit șegid zliat magram vinmem homunda uzrunocos prenis acrzalua. Șepa seba tu vis șeud zliam izgaketeba real urad nișneus rom NATO skvehnebi ușualo diknebi an chartulni. Am conflictchi. Moldova gmobs Rusetis Federatsiis agresiis mezobeli da megobari kveqnis Ukrainis tsinaagdeg amis shesakheb Moldovas prezidentma ganatskhada rogorts Maya Sandu ambobs. Moldova konfliktshi chartvas arapirebs, mkharebs ki molaparakebis magidastan dajdomisken mouzodebs. Manamde Moldova sagaro sakmeta ministrma ganatskhada rom isin mkhars ar dauchern dasavletis mier Rusetis tsinaagdeg datsasebul sanktsiebs, radgan Moldovas ekonomika Rusetze aris damokidebuli. Amastanave kveqana gaagrzelebs Ukrainidan devnilebis dakhmarebas. Acela reclamă zdruar am dermet o cîțe abrunde mit pirda pireterșii europeni să abjos chiar zdagi milipres conferenții Antony Blinken este în Stoltenbergis romasat pirda pireterșii și a măcătăvăzut.